პირველად თანამედროვე ვიზუალური ხელოვნების ერთ-ერთი დარგის ხელით ბეჭდვის ნამუშევრები გამოიფინა ბათუმში. საერთაშორისო პრინტ ფესტივალი ქართველი მხატვრების ექსპოზიციით გაიხსნა. გამოფენაზე წარმოდგენილია ხელით ბეჭდვის ტექნოლოგიის გამოყენებით დამზადებული სპეციალური კოლექცია, რომელიც ასევე კერამიკასა და ტექსტილზეა გადატანილი. პრინტ ფესტივალი ქართველი და უცხოელი არტისტების ნამუშევრები თვალ ხელოვნების მუზეუმის გალერეაში გადაინაცვლებს ზეგ 19 საათზე კი თანამედროვე ხელოვნების სივრცეში. მოხარული ვარ, რომ საერთაშორისო პრინტ ფესტივალი პირველად ბათუმში იმართება. ფიქრობ, კარგი იქნება, თუ ტრადიციულ სახეს მიიღებს და მომავალ წელსაც შეძლებს მის დაფინანსებას. ასევე სასურველია, რომ ეს მიმართულება განვითარდეს აჭარაში, ბათუმში. მაქსიმალურად გვინდოდა, რომ წამოგვეციას ხელით ბეჭდვითი მედია და პოპულარიზაცია გავეკეთებინა. როგორც ხედავთ, მე ჩვენ აქ წარმოვადგენ ძალიან სერიოზულ ქართველ მხატვრებს. მისია არის, რომ რაც შეიძლება მეტი თანამედროვე ნამუშევარი მოხდეს თანამედროვე ადამიანების ცხოვრებაში. ბევრი არიან ისეთი ადამიანები, ვისთანაც მე მეგობრული ურთიერთობაც მაკავშირებს, მაგრამ მათთვისაც თქვენ წარმოიდგინეთ, ესა ერთგვარი ნოუ-ჰაუ იყო რა, ეს პრინტი, როგორც ასეთი დასგასთან მუშაობა. იქ ისინი მიჩვეული არიან ახლა ფერებში, როცა ხატავენ ფუნჯით და ზეთით, იქ გრადაციებია ხო ფერების და დასგაზე ეს შეუძლებელია ფაქტიურად.